Tedis Rayonis, Ramdeni Mesopolshi, Mosakhloba, Soplis, Mkhardajeris, Programit, Ashenebuli, Tsistulebit, Versardeblobs, Byudjetidan, Gamoqopili, Tanxis, Srulad, Daxarjis, Miukhedavat, Tsistulebis, Asamusheobla, Damadebiti, Tanxebia, Sajiro, Mosakhloba, Saxsrebis, Aramiznobriv, Kharjadze, Saubrobs, Maghaltiani, Soplobis, Problema, Nakhet, Chen, Syuzhetshi. Kedis municipality სოფლებში ახოსა და ცხმურიში გასულ წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამით წისქვილები აშენდა. ცხმურის ელემენტისქვილი ამბობს, რომ სამუშაოებზე რამდენიმე ათასი ლარი დაიხარჯა, თუმცა წისქვილი ფაქტობრივად ვერ მუშაობს. Არაფერს არ აკეთებენ. ასე რომ ჩვენი სააღაშვილი ისიდან გაიზრდა, ახანი არ მოდის. Წისქვილით ვერ ვაქვევთ გაფუჭებულია, სულ მალე ფუჭდება, ვიც არის წისქვილი, ის გვეუბნება ალბათ. Savitsi natsilebis braliat gaizdalia. Ცხმურის ერთ-ერთი წისქვილი, რომელიც ასევე სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გარემონტდა, ასე გამოიყურება. მოსახლეობა ამბობს, რომ გამოყოფილი თანხების განკარგვას ერთი და იგივე კომპანია ახორციელებს. ამ შემთხვევაში ეს სოფლის გამგებლის ნათესავის მფლობელობაში არსებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება აგროსერვისია. გამგებელმა დავით ანანიძემ ამ საკითხზე ჩვენთან საუბარი არისურვა. Სოფელ ახოს მოსახლეობა თანხის არამიზნობრივად ხარჯვაში დარწმუნებულია. აქ 2010 წელს 3000 ლარი 4 კედლის აშენებაში დაიხარჯა, 1000 ლარი კი შიდა ინვენტარისთვის. მშენებლობიდან მესამე წელს წისქვილის ასამუშავებლად ისევ დამატებითი თანხაა საჭირო. წისქვილი და უკუათ პროექტი და ვიშაღენა და პროექტი შაღენა მე დავის. წისქვილი ასეთი ნახაზი მოიდაო. მე მარტო 4 კედელი აშენება და ამეშეს. Წისქვილების საკითხი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის შესახებ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ანგარიშში მოხდა. ვის საკუთრებაში არის ეს წისქვილები? არ არის რეგისტრირებული არც სახელმწიფო საკუთრებაში, არც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, არც კერძო პირების საკუთრებაში. ამიტომ გაურკვეველია, ვინ უნდა გაუწიოს მომსახურება, ექსპლუატაცია. კითხვები იმის შესახებ, თუ რა შეიხარჯება ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა და რატომ ვერ სარგებლობს მოსახლეობა სოფლის მხარდაჭერის პროგრამით, უპასუხოდ რჩება.